Քალაქ ბათუმის მერიის მიერ გაცემული მშენებლობის ნებართვა ქალაქ ბათუმში გორგასლის ქუჩა ნომერ 22-ში შეფესე კარმატეს სახელზე მრავალფუნქციური საცხოვრებელი სახლის მშენებლობის შესახებ მშენებლობის ნებართვის მოქმედების ზოდა არის 2019 წლის მაისამდე. კარმატეს სამშენებლო სამუშაოები დაწყებული არ აქვს. Თუ ის გადაწყვიტავს სამშენებლო სამუშაოების დაწყებას და დათქმულობაში ვერ დაასრულოს, მას უფლება აქვს მომართოს ქალაქ ბათუმის მერიას და უფასოდ მოახდინოს ნებართვის ვადის გაგრძელება. Მაგრამ თუ საერთოდ არ დაიწყოს სამშენებლო სამუშაოები, ამ შემთხვევაში ვალდებული იქნება ობიექტი მოაწესრიგოს, კეთილმოაწყოს და არ იყოს იქ განთავსებული სამშენებლო ღობე.